Zero, let's go, boy! ზიმა მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, თქვენ უყურებთ ჯოინერ ლუკასის საავტორო გადაცემას ზიკოსთან, მე მისი უცვლელი წამყვანი აჩიკო მეფარიძე გახლავართ. დღეს ჩვენ ვარეაქტებთ ჩემთვის ბოლო პერიოდში ერთ-ერთ ყველაზე საყვარელ არტისტს, ეს არის Was My Name და ალბათ ეს რეაქცი უეჭველი უნდა ყოფილიყო არხზე. ეგრე ვიძახდი 2 თვის წინაც, როცა Was My Name-ის პირველი რეაქცი დავდე. საოცრად განსხვავებული ჟღერადობა აქვს ამ ძმას და მინდა რომ თქვენ ეს ჟღერადობა არავის არ შეადაროთ ჯერჯერობით, იმიტომ რომ ჯერჯერობით ძალიან კარგ განსხვავებულ და რაც მთავარია მისაღებ ჟღერადობას გვთავაზობს რა. ძალიან ცოტა გამომწერი ყავს და ძალიან ცოტა ნახვა აქვს და არ მინდა რომ ეგ ეგრე იყოს. იმიტომ რომ თუ ამ ადრე ვიძახდი, ადრე ვთქვი, ვაფშე პოსტი დავწერე და მერე ვიღაცა ყლეებმა დამიჰაჰავეს რა. სანამ მეთქი ლუნას ალბომი იყო ახალი დადროპილი რა. და სერხიო მენდესი გავაშიარე რა და ეგ დავაწერე რომ სანამ ეს ყველას არ მოგვეწონება მეთქი რა, მანამდე არანაირ ევროპაზე პრეტენზია არ გქონდეს მეთქი რა, თან მაშინ აქტუალური ამბავი იყო, დღესაც აქტუალურია ჩვენი ევროინტეგრაცია და ზოგადად ჩვენი მომავალი. მაგრამ ნუ მაშინ უფრო აქტუალური იყო და ცოტა რაღაცა ორ აზრს შუა გაიყო ჩემი გამომწერების ამბავი რა. მერე ვინც ამბობდა რომ არა ძმაო, რას ლაპარაკობ, ეგრე არ არის და იმას მოусმინე და მერე თქვი, ეგენი წავშალე ყველა. კაი. ჩვენ შეგვიძლია მოусმინოთ პირველი მოусმენი ყველაზე ადრე დადებული ახლა რაც არის 12 დღის წინ დადებული არის Was My Name-ის Underground Elite. ამას მოусმენ აუცილებლად, მერე მოусმენ Was My Name-ის და გიგილოს ტრეკს, რომელიც გუშინ დაიდო და დაახლოებით ვიცი რა სიამოვნება მელოდება წინ, ორივე არტისტის სოციალური ქსელები აღწერაში იქნება. პრინციპში ეგ არის და ეგ, შეგვიძლია რომ გადავიდეთ რეაქცზე, მოგწონდეთ, უსმენდეთ და თუ გემოვნების ნაწილში თქვენ გემოვნებაში ვერ ჯდება Was My Name-ი, ბევრ ამერიკულ ჰიპ-ჰოპს უსმინეთ და ჩაჯდება აუცილებლად რა, იმიტომ რომ ეხა თუ ვინმე რამეს წერს რომ ეს არ ვარგა, ეს რაღაცა, გასაგებია. ჟანრობრივი ჭიდილი მთელი ცხოვრება მქონდა მე, რავი, როცა ჰარდ როკს უსმენდი, მერე მეტალს უსმენდი, მერე ვაფშე თავიდან საერთოდ ბლუზს უსმენდი და ჯაზს უსმენდი და ანუ ეგ ხდება რა, ეგ ოკეია, რომ შეიძლება ჟანრობრივად ვიღაცას არ მოწონდეს, მაგრამ იმენა ჰიპ-ჰოპს თუ უსმენ, ეს უეჭველი უნდა მოგწონდეს. ან შეიძლება ჯერ პატარები ხართ და მერე დაამუღავებთ, ეგეც არ არის გამორიცხული. ოკეი, shout out Was My Names, shout out გიგილოს. პირველი უსმენთ Underground Elites. წავედით. კლიპით და დარწმუნებული ვარ, რომ იდეალური კლიპი იქნება. Oder ich kann das nicht mehr. Verstehst du, was ich meine? Mach mir ein Limit an, Bruder. Ich muss schreien. ნაშავაქეზე, დავადე მესახეზე, შენი სასტავ აგენტობა ვიცი ზიხარ მახეზე, რის სიტყვებს ნუ იფუთხებით ხელები გაქაქეზე, ოსმანე მოგელანდები მერე მისნობს სახეზე. სასტავს ვაწოდინე ოსმანემ წაიყვანს underground. 808 ჩემი მონა, 808 ჩემი ჰო. ბოქსები ბაბანებს მომინდეს კარიბემა, პროდუქტი ტარანტინო ტრეკი ჰანს ზიმა, სიხარულის თუ ვიგისო დღავს მეკი ემა. აღარაფერი აღარ მომამტკიცდა. არ დაგავიწყდეთ ოსმანე back in the day, დედას უთხრა რა 16-იანებს მოვტყან ტრეპ, მოვტყან boom bap და თქვენი დეტროიდული ხოდი. ოსმანე მეორე ბოსტა მითხარი სენასების გამოდის. მე დაისონი ალი პრაიმში ვარ ჩემი ხოდის. უმასკო დახანა შენ ფოტო ახლა დორბლი მოდის. სასტავს ვერ იჯერებს საიდან ამდენი ტროპი. მე კი ნუღა გაგანებს, სასტავს ობი ვანანებ. მას გასახეზე მე მოძრაობდი ბეტმენ. ჩემი ბრალია მე ამბითხებს რომ ვენდე. ახლა მაჯაზე მე საათი ბენტენ. ხეზე. შენი სასტავ არგენტობა ვიცი ზიხარ მახეზე. დი სიტყვებს ნუ იფურთხებით ხელები გაქვს ფაქეზე. ოსმანე მოგელანდები მერე მისნო სახეზე. მერე მისნო შენ სახეზე. მერე მისნო შენ სახეზე. მერე მისნო შენ სახეზე. ბიჭო, რა კაია აზე ხართ? ანუ რა კაია? ვახ. აი ესეთი ჰიპ-ჰოპი ვაკეთოთ რა. რეპი არა და რეპს ნუ ეძახით, ძალიან გთხოვთ, რეპი დარჩა სადღაც უკან რა, 2020-ის მერე ჰიპ-ჰოპი დაუძახეთ. თქვენს, ჩემო საყვარელებო, ჩემო კარგებო, ჩემო ჩასახუტებლებო, რეპერები ვინც ხართ, არ იყოთ რეპერები, იყავით ჰიპ-ჰოპ არტისტები, იმუშავეთ ბიტზე, იმუშავეთ ლირიკაზე, იმუშავეთ რავი, სტუდიური სესიები მოაწყეთ. სტუდიური სესია არ ნიშნავს იმას, რომ ლუდი დავითრიეთ აქციაში, შევედით, დავლიეთ, დავთვერით, ჩავწერეთ. არ არის ეგ სტუდიური სესია. სტუდიური სესია ფხიზლად უფრო ხდება, ვიდრე ნებისმიერ რაღაცის ემუქმედების ქვეშ რა, იმიტომ რომ თქვენი ფხიზელი თავი ყველაზე მაგარი თავია, რაც გაქვთ. ზეჯინჯარაძე. კაი, წავედით გიგილო, ოზმანეიმი და ფეშენ ფაშა. ვა, ეს ახალი რაღაცა. კლიპი, რა თქმა უნდა, ჯერა რომ ოზმანეიმის სასტავის პროდაქშენი იქნება ამ კლიპზე, იმიტომ რომ რაღაცა ეგრე გავს ჯერჯერობით ფერები, რასაც უყურებთ დაპაუზებულ კადრზე. წავედით, შარაუცმებს. რუსაველი დრიპი მაქვს ჩვენ ძველს კილო. უდაბნოში წყალს მივიტან, მე ვარ ჰირო. სენა იწვი შენ მაქსიმუმ გააციო. შევიჯები ჩემთან გას ორივე სანაპირო. ჩემი ფლოუ ბინძურია რჩება ცხვირში. შენი სიტყვა ფეიქ რიქ ჩემი ვილში. არ ხარ შუტერი ზუგის როლია ტირში. ყველა ოპი ჩემი ნაშა მაგათ ვაძლევ პირში. გაძლევ კიდევ ერთხელ მიდი დახედე მე. უბანს გაზიულები აქვს ახვევენ რეს. დიდი თავები გვაქვს ჩვენ არ ვატარებთ ქეიფს. რობი მიმიქსავს ტრეკს მე კი მეფე და ქეის. ჯისტარ ჯინსი და ვეის გუჩის დიზაინერს. ბიჭებს არ გინდათ სმოუკ მიდი მოწიეთ ფეიქ. ჩემს ტანზეა ბეიკ ბოს ვაჩუქე პრადას. უნდა ვიშოვო ბევრი ბლოკზე დიდია მათ. ბოს მე ვაჩუქე პრადა მომთხა მარჯელა და ბალენსიაგა. ნაშასთვის ენა მაგ ტკბილი მექადა. ბოსმანე მარავის არაცოს გავდა. ეშმაკი მიგრძელებს უბანში ბაზა. შმაძაკი სასტავი მოძრაობს ნაზად. კლაში ვინ მოიტანს შენამდე ამბავს. ოსმანემ გიგილო ანდერგრაუნდს მართავს. კლაში ყველა თემა ყველა პრეტენზია. ჩემი საძმო მუდამ ჩუმი შელა პოლიცია. შენ გეტყობა ბავშვობაში რო არ მოგიწია. ტრაკს ხულა ათამაშეთ მოტყან თქვენი კორუფცია. ქუჩის პოლიტიკას ვიცნობ, ქუჩის პოლიტიკა ვიცი. ყველა ღობეს გადავინდრევ, შენ მე მიცნობ, შენ ეგ იცი. მოვდიოდი მახსოვს შენთან დაგირეკავ შენებისთვის. მე 12-ეს პირატები, ბინადრები, ვაილდისტი. თქვენ ვერ აიტანეთ სმოუკ, ამიტომ მოვწიე ჩისტი. ყველა ექსი ვშები დოუ, თითქოს გარაკლაბ ეს ლისტი. ჩემი ძმების მაჯაფროუს კი არ მჯერა, მე ეგ ვიცი. ყოველთვის დარჩები true. რუსთაველი შენთვის რისკი, რუსთაველი შენთვის რისკი, რუსთაველი შენთვის რისკი, ბათუმელი შენთვის რისკი, რუსთაველი შენთვის რისკი, რუსთაველი შენთვის რისკი, ბათუმელი შენთვის რისკი, რუსთაველი შენთვის რისკი.